ჩამოტვირთე აპლიკაცია Star Vision. უყურე, უსმინე, წაიკითხე. ბატონია 17 მაისის აქციები დაწყებული ტაბურეტკებით და ფაშისტური მარშით დამთავრებული თანდათან უფრო აგრესიულ სახეს იღებს. რატომ ძლიერდება უფრო და უფრო ეს მოძრაობა? რატომ იღებს უფრო აგრესიულ სახეს და რამდენად საფრთხის შემცველია ის? Ну, მე არ მგონია რომ ეს იყოს რაღაც საფრთხის მოძრაობა. ხო, ну ფაქტია რომ საქართველოში როგორც პოლიტიკურ პროცესში, ასევე სამოქალაქო პროცესში ნეგატიური ენერგია ჭარბობს და ну ეს ხდება ზუსტად იმიტომ რომ პოზიტიური დისცესრიგი არასებს ქვეყანაში, ვერც ხელისუფლებათავაზობს ვერაფერს, ვერც ეროვნული იდეა გამოუკვეთეთ, ხო, რაც ქვეყანას წინ წაწევდა და შესაბამისად აი ამ დაპირისპირებაზე ნეგატივზე აგებული ყველაფერი, ანუ ყველა რაღაც დივიდენდს ეძებს ნეგატივში. ეს ბაშორის ეს ორი მხარეს ეხება, ეს არ ეხება მხოლოდ იმძალებს, ხო, იგივე ესე რომ ვთქვათ, აი ამ უფლებათა დამცველების პოზიცია, იგივე ჩვენაც ნახეთ აი ამ თეთრი ხმაურის შესრულებით. აგრესია იქაც საკმაოდ სუკეთ იყო წარმოდგენილი, მე ვიტყოდი და ეს არ იყო მხოლოდ სამხრივი რაღაც იძულველი სენა. ჩვენ უყურებდით იმ მეტიკს, სადაც საკმაოდ უწმაწური სიტყვები ისმოდა, გავანადგუროთ ეს ბნელები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ანუ ასე რომ ზოგი თხისკენ და ზოგი მგლისკენ. მთავარი პრობლემა ამ ქვეყანაში არის ზუსტად ის, რომ ნეგატივში ეძებს ყველა, ესე რომ ვთქვათ, გაძლიერებას და არავინ არ ფიქრობს სახელმწიფო ინტერესებზე იმ პოზიტიურ დისცესრიგზე, რამაც ქვეყანა წინა წაწიოს. როგორც კი ესეთი ენერგია გაჩნდება პოზიტიური, პოზიტიური იდეა გაჩნდება, დამეწუნეთ, რომ ეს ყველაფერი უკანა პლანზე გადაიწევს. ანუ ყველა ეს აგრესიული გამოვლინებები მაინც დროებითი მოვლენებია. ეს არ არის სისტემური თემა, დამახასიათებელი ჩვენი ერისთვის და აქედან გამომდინარე მე ამას არ შევხედავდი როგორც რაღაც ისეთ გრძელვადიან საშინო პრობლემას. და არც ესე რომ ვთქვათ, ბრძოლის ის აგრესიულ მეთოდებს არ გავამართლებ. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ ხელისუფლების, უბრალოდ ხელისუფლების არა მთლიანობაში, უფრო შინაგან საქმეთა სამინისტროს ქმედებები ამ დღეებში იყო აბსოლუტურად ადეკვატური და შესაბამისი იმისა, რაც ხდებოდა. არც მეტი და არც ნაკლები. მანამდე ჩვენ ხედავდით, რომ კრიზისების პერიოდში როგორ ნაცვლად იმისა, რომ კრიზის მენეჯმენტი მოხდარიყო, ხელისუფლება ცოტა ნაცას ხავდა. Ну, гахария ვაჩვენა, რომ ესე რომ ვთქვათ, მას აქვს გარკვეული უნარები, წარმატებული ეს ჩაქრობის კრიზისული სიტუაციების. ეს მოხდა 12-13 მაისს და ეს გაგრძელდა თუნდაც გუშინ. როდესაც მიუხედავად აი ამ სიძულვილის პირდაპირი გამოხატულებებისა, საქმე არ მისულა სამოქალაქო დაპირისპირებამ. ეს ნიშნავს იმას, რომ რეალურად ეს არის მოგონილი თემები. არანაირი საფუძველი ქართულ საზოგადოებაში ამას არ აქვს. იმიტომ რომ ამას რო ქონდეს ფუნდამენტური სოციოლოგიური საფუძველი ამ სიძულვილს, მაშინ მე ვფიქრობ, რომ შეგასაგვიცა სამინისტროსაც გაუჭირდებოდა ამ ყველაფრის შეჩერება. რა შეეხება თქვათ იმ ღამის კლუბების სპეცოპერაციას და იმ აქციებს, რომელიც გამართა რუსთავაზე და რომელიც შემდეგ გახარიას მასთან კომუნიკაციის შედეგად მშვიდობიანად დასრულდა? ის მოძრაობა არის თუ არა დასრულებული, იმიტომ რომ გახარი ამის შემდეგ დაიბარეს პარლამენტში, გახარიასთან კითხვები ჰქონდა დეპუტატებს, გარდა ამისა ეს საქმე არ არის ბოლომდე დასრულებული და პრეტენზიები აქვს როგორც ამ კლუბის მფლობელებს, ასევე ახალგაზრდებს, რომელთაც გაუჩნდათ პროტესტი ამ ყველაფრის მიმართ და ასევე კითხვები აქვს არა სამთავრობო ორგანიზაციებს. ერთ სიტყვით, ეს პროტესტი დასრულდა იქ მაისის იმ დღეებში, როდესაც გახარიამ ბოდიში მოიხადა ხალხის წინაშე? მე ვფიქრობ დასრულდა. მე მიუხედავად იმისა, რომ ეხა გახარიას მიმართ პრეტენზიები აქვს ბაშოს ორივე მხარეს, ხო, ერთ მხარეს პრეტენზიები აქვს, რომ ესე რომ ვთქვათ, მან რაღაცა საშინელება ჩაიდინა და მეორე მხარეს პრეტენზიები აქვს, რომ ბოდიში მოუხადა, მე ესე რომ ვთქვათ, არ ვიტყვი ვის და ვის და ვის, ხო, რა ჩამონათვალ საკეთებენ ამ ადამიანებთან მიმართებაში. ეს ნორმალურია. მე ვფიქრობ, რომ შედეგი თუ იმჟელებ, ხო, და ობიექტურად ქვეყანა შედეგზე უნდა იყოს ორიენტირებული და არა რიტორიკაზე და რაღაც ესე რომ ვთქვათ, მიზეზის ძებნაზე, გახარიამ შედეგი მიიღო. ანუ მან ის სერიოზული რისკი გადალახა, მისი პრევენცია მოახერხა და სიტუაცია მეტნაკლებად დაწყნარდა და უფრო კაბინეტებში გადაინაცვლა რაღაც ტიპის მოლაპარაკებები.
რა შეიძლება საკუთრივ სპეცოპერაციას მე ვიტყოდი რომ გამომდინარე იმ გამოწვევებიდან რაც ხალებდებოდა ბოლო თვეებში ესეთი სპეცოპერაცია იყო ესეთი სპეცოპერაციის ჩატარება იყო აუცილებელი ჩემი აზრით არამხოლოდ იმიტომ რომ აეყვანათ ნარკორეალიზატორები არამედ ხელისუფლებას რომ ეჩვენებინა თავისი ურხევი ნება ამასთან ბრძოლისა, ხო? იმიტომ რომ ნებისმიერ ოპერაციას არ აქვს მხოლოდ დანაშაულის განეიტრალების ფუნქცია, მას აქვს გარკვეულწილად პრევენციის ფუნქციაც, რომ მომავალში ჩვენ ამას არ დაუშვებთ, ამით ის იყო ნათქვამი, რომ არ დაუშვებთ, რომ კლუბების ირგვლივ, აი ესე რომ ვთქვათ, განუკითხავება ხდებოდეს ამ ნარკოტიკებთან დაკავშირებით. ეხლა ის რომ კლუბების ირგვლივ ეს ყველაფერი ხდება, ნუ ეხლა ეს გასაგებია და ეს არ არის საქართველოს მოვლენა, ხო? ყველა ქვეყანაში ესე ეხლა კლუბების ირგვლივ ტრიალებს ეს ყველაფერი და დიამკიცებს ბასიანი, რომ სოფლიოში ჩვენ ვართ ერთ-ერთი ანგელოზებიო, თორე რაც სრული აბსურდია ახლა ყველას კარგად გესმის. საერთოდ სერიოზული საპროტესტო მოძრაობის აგორება ტყუილზე არ შეიძლება. ჯობია რომ აღიარო რომ ეს პრობლემა არსებობს, მაგრამ ილაპარაკო თუ იქ რამე იყო ძალის გადამეტებას თუ მქონდა ადგილი. რა შეეხება ძალის გადამეტებას, მე არ ვიცი ახლა კატეგორიული ვერ ვიქნები, მაგრამ სერიოზული სპეცოპერაცია არ არსებობს არსად, ხო? და ყველგან ტარდება, ყველა ქვეყანაში ვიცით და ვიღაც აუცილებლად ზარალდება. უდანაშაულო, ხო? იქ ახლა სპეცოპერაცია რო ტარდება, ვიღაცას ესე რომ ვთქვათ, ფიზიკურად ეხებიან, ვიღაცა რაღაც გეგმები აქვს და გეგმები ეშლება და ამ შემდეგ ესე ხდება ყველგან. აი, გახარიას ბოდიში ზუსტად ამას ნიშნავდა. მან ბოდიში მოუხადა იმ ადამიანებს, იმ უდანაშაულო ადამიანებს, ვისაც ამ სპეცოპერაციით დისკომფორტი შეექმნათ, ხო? იმ საღამოს. და ეს იყო აბსოლუტურად ცივილიზებული ნაბიჯი და ესე უნდა იქცეოდეს შეიარაღებულ საქმეთა მინისტრი ყველა ქვეყანაში. რაც შეეხება დაზარალებულებს, ესეც პროცედურულია, ხო? ამასაც თავის პროცედურა აქვს. ეხლა გასაგებია, რომ ვიღაცა დაზარალდა ამ პროცესში შემდგომ უნდა იყოს სარჩელები, ხო, ვიღაცა კომპენსაციას მოითხოვს დაუშვათ, ვიღაცა ესე რომ ძალის გადამეტებას დაასაბუთებს ვიღაცის მიერ და ის უნდა დაისაჯოს და ეს არის პროცესი, ამას უნდა მიეცეს პროცესის სახე და არა აქციებით რაღაც ფეხები ვაბაკუნოთ, მით უმეტეს რომ აქციის შედეგად რა მიიღო ამ ხალხმა. არის ასეთი განცდა, რომ ეს ადამიანები დარჩნენ მოტყუებულები, რომ მათ ვერ მიიღეს ის, რაც მათ უნდოდათ. რა თქვია მოტყუებულები, ხო? თვითონაც ტყუილზე ააგეს ყველაფერი. რა შუაში იყო აქ აქცია საერთოდ რა? აბა მათ ისინი ითხოვდნენ თითქოს ძალადობის წინააღმდეგ გამოდიოდნენ და საბოლოო ჯამში რას ითხოვდნენ, ხო არ გახსოვთ? ნარკული ლიბერალიზაციას, ანუ ძალადობის თემამ განიცადა ტრანსფორმაცია ნარკული ლიბერალიზაციის თემაში. და ეხა მიდი შანტაჟი, თუ ნარკოლიბერალიზაცია არ იქნება, მაშინ ძალადობას დაუბრუნდები, თუ აი ყალბი იყო ეს ყველაფერი. მე მომეჩვენა, რომ ძალიან ყალბი იყო და არასწორი. და შესაბამისი რეაქციაც იყო, კი ბატონო, ახალგაზრდები შეუერთდნენ არაძალადობა, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ ნახეთ მიკროფონთან შეჩემას სახელი ერთმანეთთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას მე დაემატა, როგორც ხდება ესეთ სიტუაციებში, სხვა პოლიტიკური ძალების ძალები დაუდგენ ამა თუ იმ ხარეს უკან ჩნილში რა თქმა უნდა არ გამოჩენილა და ეს ძალები ჩემს აზრით ორივე ხელისუფლებაში ანუ შიგა სახელისუფლებო ბრძოლის ელემენტი შემოვიდა ყველაფერში და იყო საკუთარი რესურსების დემონსტრირება ერთი მხრიდანაც და მეორე მხრიდანაც თუ შეატყვეთ მას შემდეგ რაც გახარიამ ბოდიში მოიხადა და ესე რომ ვთქვა თითქოს აი ეს ფიქარიშვილი თუ რაგვარია ის ესე რომ ვთქვა ამაზე ყვებოდა მას ვიღაცა კატეგორიულად თხოვდა რომ არანაირი მოლაპარაკება გახარია უნდა გადადგეს. ანუ მიუხედავად იმისა რომ გახარია ზათ იყო რომ კომპრომისებზე წასულიყო, იქ თითქოს ვიღაცა იყო დაპროგრამებული რომ ამის შედეგი უნდა ყოფილიყო გახარიას გადადგომა და ეხლა გახარია. ანუ ფანტიზობთ რომ ეს იყო მართული გარკვეული ძალების მიერ. გარკვეული პერიოდის შემდეგ. მე არ ვარ უფრო თავიდანვე მართული იყო, თავიდანვე ეს რა თქმა უნდა ალბათ იყო ნატურალური გულწრფელი და ამ შემდეგ, მაგრამ მერე და მერე უკვე ვიღაცამ დაინახა, ასე რომ ვთქვათ, ვიღაცა შეეცა და მიმართულება მიეცა. ამ ყველაფრის ისევე როგორც აი ეგრეთ წოდებული კონტრაქციის უკანაც გარკვეული პოლიტიკური ძალები იდგნენ, პოლიტიკური ჯგუფები, მოდით ესე ვთქვათ, რომლებიც ცდილობდნენ, რომ
ამ აქტივის კაპიტალიზაცია მოიხდინათ თავის მხრივ. ისეთ მოხდა თავიდანვე სპეცოპერაცია ბასიანში და დაძარჩენ ღამის კლუბებში. თავიდანვე ეს ხომ არ იყო შიდა პოლიტიკური ბრძოლის ნაწილი? მე არ მგონია რომ ეს თავიდან ესე იყო. თავიდანვე ესე იყო, მე არ ფიქრობ, ну თუმცა რაღაც ელემენტები შეიძლება ეხა ყველას კარგად ესმოდა რომ ეს ბასიანის ირგვლივ გავითარებული მოვლენები, ну ირიბად ყოველ შემთხვევაში ვიღაცას დაასუსტებდა, ვიღაცა გაუგებრობაში აღმოჩნდებოდა და ეს გაუგებრობა ძალიან ესეთი ტრაგიკომიკული იყო, ხო, როდესაც დღისმერი ლაპარაკობდა რომ რაშუაშია და ამჟამად და გამისმერი გაიძახდა რომ ეს დააზარალებს საქართველოს ეკონომიკას, შეაგესაგვეთა სამინისტროს ქმედებები, ხო? ანუ გამისმერი და დღისმერი რაღაცნაირად ურთიერთ წინააღმდეგობაში მოვიდა. Ну მე მგონია რომ თავიდან რაღაც პოლიტიკური გეგმა ისეთი აშკარა არ ყოფილა, თუმცა გასაგები იყო რომ რაღაც შიგა დაძაბულობას ეს ყველაფერი გამოიწვევდა. მაშინ როდესაც ჩვენ ხედავთ რომ კალაძეს უჩნდება უფრო და უფრო მეტი პოლიტიკური ამბიციები და მას აქვს რაღაც ალბათ მომავალი სამომავლო სერიოზული პოლიტიკური გეგმები, ამ შემთხვევაში ხომ არ ნიშნავდა ეს იმას რომ კალაძეს უჩვენეს ძალა და კალაძეს უჩვენეს თავისი ადგილი? Ну, ეს თავის თავად ხდება ესე დროს. მე ხა ხშირად მითქავს თქვენთვის რომ ეს კალაძეზე ხა დიდი წარმოდგენა როა და მის რაღაც დიად გეგმებზე როა ლაპარაკი, ხო? კალაძეს არა აქვს ის კლასი. ის კლასი რა ჭირდება ნაციონალური მასშტაბის ლიდერობას და უბრალოდ გამოჩნდა ამ სიტუაციაში ეს მეტი არაფერი, ხო? ჩვენ ნახეთ რომ არა კახარი არ გამოჩნდა არენაზე, ხო? აბსოლუტურ გაუგებრობაში იყო ხელისუფლება. კალაძე რაღაცგან უცნაურ განცხადებებს აკეთებდა და ურთიერთ გამომრიცხავი განცხადებები კეთდებოდა. კვირიკაშვილი საერთოდ ქვეყანაზე არ იყო, რაღაც გაუგებარი განცხადება გააკეთა, რა თქვა, მე მგონი თვითონაც არ იცოდა. და გამოჩნდა გახარია, რომელიც მოიქცა ადეკვატურად. ეხლა ვიღაცას ეს მოეწონა თუ არ მოეწონა, მთავარია რომ მისი ეს ტაქტიკა იყო შედეგზე ორიენტირებული და მან შედეგი მიიღო. პოლიტიკაში მთავარი მაინც არის შედეგი და არა ლამაზი რიტორიკა და ლამაზი სიტყვების რახარვა. ახლა მომავალში ხომ არ უნდა ველოდებოდეთ ჩვენ რომ ეს იყო რაღაცა გარკვეული ნაბიჯი, გარკვეული ტესტი გახარიასთვის და ის მაგალითად შეიძლება ახლა მომავალში გახდეს პრემიერ-მინისტრი? ეს პირდაპირ არ შეხედავდი პოლიტიკას. ბუნებრივია რომ ის გაძლიერდა, განაჩვენა ესე რომ ვთქვა თავისი შეზღუდვები, რომელიც უფრო უკეთესად გამოიყურება ვიდრე მთავრობის, ну წევრების უმრავლესობის, მოდით ესე ვთქვათ, მაგრამ ესე პირდაპირ ნუ აღვიქოთ ამას ყველაფერს, ხო? პრინციპში მან აჩვენა რომ ის დღეს არის თავის ადგილზე. და მას ბევრი გამოწვევა აქვს კიდე სისტემაში. მას დასასრულებელი აქვს კრიმინალური პოლიციის რეფორმა, რაც უმწვავესი პროცესია, ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს და გარდა ამისა კიდე ბევრი კრიზისი გველის წინ, რასაც ჭირდება ეფექტური მენეჯმენტი. თქვენ რა კრიზისებს გულისხმობთ და როდესაც აღნიშნეთ რომ აი ქვეყანაში საზოგადოებაში არის დაბრუნული უარყოფითი მუხტი, რა შეიძლება ამ უარყოფით მუხტს? მითუმეტეს რომ იგივე მაგალითად ვთქვათ ეს ჰომოფობიური ძალები, რომლებიც უფრო და უფრო აგრესიულები ხდებიან, ძალიან ადვილი სამართავია ვთქვათ იგივე რუსული რუსეთის მხრიდან ადვილი სამართავია დაუშვათ და არის იმ ჰიბრიდული ობის ნაწილი, რომელსაც რუსეთი აწარმოებს საქართველოს წინააღმდეგ. თქვენ როგორ უყურებთ ამას? ესე დრამატულად არ შევხედავდი, ხო? ეხლა მე საერთოდ არ ვიმაჩნია სწორად, რომ ეს რაღაც რუსულ ფენოცალსახად რუსულ ფენომენად მოიხსენიოთ. ეს განწყობები არის ამ საზოგადოებაში და ბევრ იმ ადამიანშიც არის, რომელიც ცალსახად ამბობს, რომ რუსეთი არის ოკუპანტი და ძალიანაც არ უყვარს, ხო? აი ესეთი პირდაპირი დაკავშირება ამ მოძრაობის რუსულთან, რუსულ რაღაც ნარატივთან, ხო? არ ამგონია რომ მაინც და მაინც სამართლიანი და მართებული იყოს. რაც შეეხება თვითონ ესე რომ ვთქვათ ამ ნეგატიურ ენერგიას, მე გითხარი და ეხლა გავიმეორებ, რომ ეს აი ნეგატიური დღის წესრიგი არსებობს, იმიტომ რომ პოზიტიურს ვერავინ არ თავაზობს. რო იყოს პოზიტიური, რო იყოს დასაქმება, ხო? აი დაუშვათ აი იგივე გუშინდელი დღეა, ხო? ხალხი რო იყოს დასაქმებული, დამიჯერეთ, რომ არავის არ ეცლებოდა გუშინ სამუშაო დღეს ამ დაშფანდურში მონაწილეობის მისაღებად. არც ერთი მხრიდან და არც მეორე მხრიდან. ასე რომ ეს ყველაფერი არის სოციალური პრობლემა საბოლოო ჯამში. სანამ ეს სოციალური პრობლემატიკა არ იქნება გადაწყვეტილი,
მანამდე სამწუხაროდ ჩვენ აი ამ ნეგატიურ ნარატივში ვიქნებით. ეხლა ეს ნეგატიური, ამ ნეგატიურს რუსეთი გამოიყენებს, ამ ნეგატიურ დაპირისპირებულ ნარატივს. ეს არის მთავარი და მნიშვნელოვანი. არა ის, ვინ რას ფიქრობს. არამედ ნეგატიური კონოტაცია. მე იგივენაირად ესე რომ ვთქვათ, იგივე სექსუალური უმცირესობების დაცვის ლიგაც, მაშინ თუ ჩვენ აი ესეთ ინტერპრეტაციებს მივცეთ, მათი ქმედებებით ხო, შეიძლება რუსულ ნარატივად ჩავთვალო. ნუ, იმიტომ რომ ესე რომ ვთქვათ, აი ამ ყველაფერ ყველაფრის პროვოცირებას ისინი ახდენენ, ხო? ეხლა ესე ძალიან შორს ჩვენ უწავთ ამ ყველაფერში. თუმცა როდესაც ვთქვათ, აი ძიმე არის ესეთი სოციალური ფენა არის, ასეთი უმუშევრობა, როდესაც არის განათლების პრობლემა, ამ შემთხვევაში ეს მასა არის ბევრად უფრო ადვილად სამართავი. ანუ რამდენად დიდი არის, რამდენად იზრდება იმის რისკი, რომ ამ შემთხვევაში რისკი არის მაღალი, რა თქმა უნდა. ისარგებლოს რუსეთმა ამით და ადვილად მართოს ესენი. აზიზი ეს მეჩეთთან გამეთერებულ მოვლენებს, ხო? აჭარაში იქ რუსეთი არა, იქ სხვა ქვეყანა შეუძლია პრინციპში ესეთ თემებით მანიპულირება. ეხლა მარტო სექსუალური უმცირესობების თემა არ არის ამ ქვეყანაში, ხო? აქ არის იგივე რელიგიური მომენტები და ბევრი სხვა განზომილება აქვს აი ამ ყველაფერს. ასე რომ და ის უნდა გესმოდეს, რომ ეხლა არავინ ეხლა ლამაზი თვალებისთვის ჩვენ არ იმაშვება, ხო? ყველა შეუძლია გარკვეული ნეგატიური აი ესეთი დაპირისპირების ფონი გამოიყენოს თავისი საკუთარი ინტერესების გასატარებლად. ეს შეიძლება ნებისმიერ ქვეყანამ გააკეთოს. კი ბატონო, გასაგებია, რომ რუსეთი არის ჩვენთვის ყველაზე დიდი პრობლემა, მაგრამ ეს იმას ანიშნავს, რომ სხვები არიან პრობლემები და ესე რომ ვთქვათ, იგივე მე ხა ჯერ ეს თემა ჯერ კიდევ არ არის მეჩეთის თემა ბათუმში დახურული. და კიდე რა გველოდება, არ ვიცი. და საერთოდ რამდენად იზრდება ამ ყველაფრის საფრთხეები, თქვათ ეს იგივე სამოქალაქო დაპირისპირების საფრთხე, იმიტომ რომ ეროვნული ერთობის ერთ-ერთი წარმომადგენლისგან, ერთ-ერთი ლიდერისგან ასეთმა განცხადებამაც გაიჟღერა, რომ მასა აქვს იარაღი, რომელიც გაფორმებულია სრულიად კანონიერად და აქვს შეძენილი და თუ დადგება სამოქალაქო დაპირისპირების საფრთხე და მან 90-იანი წლები ახსენა, მაშინ ისინი გამოვლენ და ყველაფრით იბრძოლებენ. ეს უკვე საკმაოდ სახიფათო განცხადება იყო. რამდენად? ნუ მე მაინც არ შეხედავდი ამ სერიოზულად, ეხლა გამკეთებელი წინასწარ არაც ხადებს ამას, ხო? როგორც წესი, ეს უფრო ესე რომ ვთქვათ, გარკვეულ PR-ზე გათვლილი, ანუ რაღაც პოზიციი გარკვეულ სეგმენტზე სამოქალაქო პოზიციონირებისთვის გაკეთებული განცხადებებია. მე მაგალითს მოგიყვანთ, აი გუშინ მაგალითად ერთ-ერთმა ამერიკელმა ჟურნალისტმა ერთ-ერთი გამოცემის თქვა, რომ ესე მის რეკომენდაცია უკრაინელებს რომ დაბომბონ ყირიმის ხიდი. ხო, მაგრამ ეს იმიტომ კი არ გააკეთა, რომ ისე ფიქრობს, იმიტომ რომ ნუ ის გამოცემა საკმაოდ ესე რომ ვთქვათ, დაბალ ტირაჟიანია და ნუ აი ესეთი ექსცენტრული ნაბიჯებით ხშირად არის მცდელობა, რომ რაღაცა მოხდეს. მე არ ამგონია, რომ ესეთი ღრმა იყოს ეს პრობლემა. არ არის დამახასიათებელი ჩვენთვის, ანუ ისტორიაში არ ყოფილა, კი ბატონო, სირთულეები იყო ყველაფერი, ცემატყება შეიძლება იყო, მაგრამ არა უმეტეს ამისა. ანუ ანტი აი ესეთი აგრესიული განწყობები ნებისმიერი უმცირესობის ნიშნით, ხო? კი ბატონო, არსებობს, მაგრამ რეალურ აგრესიაში ეს რო გადავიდეს, ნუ სიცოცხლისთვის სახიფათო, მე ხა ტაბურეტკებს არ გულისხმობ ამ შემთხვევაში, ხო? რა თქმა უნდა, მე მიმაჩნია, რომ მაინც არ არის. და თან ეს არის ადვილად გადალახვადი პრობლემა, თუ ქვეყანას კიდევ ერთხელ მეორებ, ქვეყანაში ჩამოყალიბდება პოზიტიური დღესწესრიგი. ანუ ვიღაცის წინააღმდეგ ბრძოლა კი არა, რაღაცისთვის ბრძოლა. რაღაცისთვის ბრძოლა აერთიანებს ადამიანებს. აი თქვენ ხედავთ თუ არა პოზიტიური დღესწესრიგის პერსპექტივას დავუშვათ, იმიტომ რომ ჯერჯერობით არის მხოლოდ ნეგატივზე ყველაფერი აგებული, აი როგორც თქვენ აღნიშნეთ. რა ვიცი, ცით ძნელი სათქმელია, ნუ შანსები არის თეორიული. თეორიული შანსები არის, პრაქტიკულად მე ვერ ხედავ სიმართლე გითხრათ გეგმას. და არც პოლიტიკურ ნებას ვერ ხედავ. თუმცა ბოლო გადაადგილებები იგივე ბიზინევანიშვილის რეინტეგრაცია პოლიტიკაში, ნუ გარკვეულ შანსებს იძლევა, რომ შეიძლება რაღაცა ჩამოყალიბდეს. თუ რა თქმა უნდა ხელისუფლება ამას მოინდომებს. მოინდომებს, არ მოინდომებს, მე ვფიქრობ, რომ ეს გამოჩნდება ძალიან მალე. ჩვენ ახლა გველოდება საპრეზიდენტო არჩევნები წინ და მე ვფიქრობ, რომ საპრეზიდენტო არჩევნები იქნება გარკვეული ათვლის წერტილი, რაღაც სიახლისა.
ან ჩარჩენისა იქ სადაც დღეს ვართ, ანუ ამ მანკიერწვეზე ტრიალი მეკვდებობაში. მარგულაშვილმა განაცხადა, რომ იგი მზად არის იმისთვის, რომ შეხვდეს პუტინს, თუ იქნება მეორე მხრიდანაც ამისი მზაობა. ხომ არ იყო ეს რაღაც ერთგვარი წინა საარჩევნო განცხადება? ანუ თქვათ, რაში დასჭირდა მარგულაშვილს ახლა ამ განცხადების გაკეთება? რაღაცა ფორმით მას ყოველთვის უთქვამს ხოლმე, მაგრამ ასე გამოკვეთილად, რომ ის თქვათ მზად არის პუტინს შეხვდეს, მას არასდროს უთქვამს. რაში დასჭირდა თავის საპრეზიდენტო ვადის ბოლოს? არვიცით, მე საერთოდ მგონია, რომ მარგველაშვილს არა აქვს მწყობრი გეგმა რაღაცა. ან თვითონ ვერ ყალიბდება რა უნდა და ცდილობს, რომ ხარკი გადაუხადოს ამა თუ იმ ესე რომ ვთქვათ ნარატივს, ხო? მე არ ვიცი, ხა ეს თუ დაჭირდა იმის, რომ შეეცადოს, რომ მათ შორის დაუშვათ ისეთი ევროსკეპტიკური ფრთაც მოიმხროს და რაღაც კოალიცია შექმნას ამით. მე არ მგონია, რომ ეს ამ ნარატივში ჯდება, იმიტომ რომ მარგველაშვილი ყოველთვის ცნობილი იყო როგორც აშკარად გამოხატული პროდასავლური ლიდერი. აქედან გამომდინარე, აბსოლუტურად ვერავინ ვერ გაიგო, რას ნიშნავდა ეს ყველაფერი. მე მეცადე რუსებმაც კი ვერ გაიგეს, ნახეთ მათი კომენტარი რა იყო, ხო, რომ ეს ვიღაც დაკარგვიაო, ფაქტობრივად ეს თქვა ლავროვმა. ასე რომ თუ მას რაღაცა გათვლა ქონდა, ფაქტია, რომ ეს გათვლა არ იქნა რეალიზებული არანაირად. და რაში ჭირდებოდა, ჩემთვის გაუგებარი. რაც შეეხება შინაარსობრივად, ეხლა პუტინთან შეხვედრა, კი, ეხლა შეხვედრისთვის კი, მაგრამ სად არის საფუძველი ამ შეხვედრის? არის რამე, აი რაზე შეიძლება დღეს ლაპარაკი, რამე კონკრეტულზე შეიძლება, მე მგონი არ შეიძლება. მიუხედავად იმისა, რომ ამის სურვილი თეორიული შეიძლება არსებობდეს, ეხლა ლიდერები იმის ხარ ხვდებიან, რომ უბრალოდ ხელი ჩამოართონ ერთმანეთს, ხო? რამე კონკრეტიკა დღეს შეიძლება არსებობდეს ურთიერთობებში, მე მგონი არ. მარგულაშვილმა ეს განცხადება ხომ არ გააკეთა იმის გამო და მას შემდეგ რაც პარტიის ყველებაზე ივანიშვილმა განაცხადა, რომ საქართველო მიაღწია რაღაცა გარკვეულ დეესკალაციას დაძაბული ურთიერთობის რუსეთთან და ახლა მან თქვა, რომ დასავლელი პარტნიორების დახმარებით უნდა დასხდნენ მოლაპარაკების მაგიდასთან და იმედი გამოთქვა, რომ ეს მოხდება. ხო, ანუ ეხლა მე ვფიქრობ, რომ არც ერთის განცხადება არ არის ვითარების შესაბამისი. Ну, ха, политику риторика შეიძლება, ну, იყო, მაგრამ ის რომ ეხა ხარეები დაჯდნენ და რამეზე მოილაპარაკონ, ამის საფუძველი არანაირი არ არსებობს. მეცაც გეტყვით, ჩვენ არათუ წინარ წაგვიწევია ამ ხრივ, ამ წლების განმავლობაში. არამედ უკუშვაც გვაქვს. მე მაქვს პოლიტიკური ჭრილი მხედველობაში და არა რაღაც ეკონომიკური ურთიერთობები და ამ შემდეგ. ხელისუფლება ძირითადად სწორ პოლიტიკას ატარებს ამ ხრივ, რომ ცდილობს, რომ ძალიან ფრონტის ხაზის, ანუ წინა ხაზზე არ გაიჭრას, მაგრამ ეს არის მაქსიმუმი, რის გაკეთებაც შეიძლება. დღეს რამე კონკრეტიკაზე საუბარი რუსეთთან უბრალოდ გაუგებარი იქნება. მეტუმეტეს იმ ფონზე, როდესაც მიდის სრული ესკალაცია დასავლეთსა და რუსეთს შორის. ხომ არ იყო ეს რაღაცა გარკვეული სიგნალი და ვისთვის შეიძლება ყოფილიყო ეს სიგნალი, დასავლეთისთვის თუ რუსეთისთვის? ო, არ ვიცი, იცით, ფაქტია, რომ ვერავინ ვერაფერი ვერ გაიგო. ვერც რუსეთმა ვერ გაიგო, ვერც დასავლეთმა და შიგნით ხო ვერავინ ვერ გაიგო და ვერ გა. მე ვერ გავიგე ეს რას იმსახურებოდა. რა შეიძლება რამე გათვლა იყო, მე არ ვიცი, მაგრამ რეალურად რა გათვლაც არ უნდა ყოფილიყო, შედეგი რომ ნულოვანი იყო, ეს ფაქტია. თქვენ აღნიშნეთ, რომ ქვეყანაში კიდევ რაღაცა გარკვეული საფრთხეები არის მოსალოდნელი, რომლის გადალახვამა უწევს იგივე გახარიას თუნდაც და ქვეყანას რა საფრთხეებს გულისხმობთ? ანუ რა შეიძლება, როგორ შეიძლება მოვლენები განვითარდეს? Ну, ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული შიგა საფრთხეები, ხო, იგივეა, ხო, ნარკო კონტროლთან დაკავშირებით ავიღოთ, ხო, ნარკო კონტროლი არის საგარეო საფრთხეები ძალიან სერიოზული. ხო, ნებისმიერ მომენტში შეიძლება რაღაც მიგრაციული პროცესები დაიწყოს, სადრაბუთქავს ვერ გაიგებ, ხო? ანუ ბევრი პრობლემა აქვს. გარდა ამისა, თვითონ კრიმინალური პოლიციის ესე რომ ვთქვათ, რეფორმირების პროცესში კიდე რა გამოყოფს თავს ჩვენ არ ვიცით. არჩევნებია ჩასატარებელი და რა ვიცი, აბა არჩევნები ჩვენთან ყოველთვის სერიოზული დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობს. ესე რომ საქმე ბევრი აქვს. ბატონო, კი, ახლა მინდა გითხოთ კამ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც ითვალისწინებს გარკვეულ შეზღუდვებს ლიტერატურასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა ვთქვათ ის გარკვეულ კონტროლს დაექვემდებაროს. თქვენ როგორ უყურებთ ვთქვათ მსგავს ინიციატივას და რატომ წამოვიდა, რატომ გაჩნდა ასეთი ინიციატივა საერთოდ? არ ვიცი, იცით, ახლა რაღაც კონტროლი ყოველთვის უნდა არსებობდეს, ხო? დღეს ძალიან ძიმე ვითარება შეიქმნა ამ საინფორმაციო ნაკადებთან დაკავშირებით და ყველა ცდილობს, რომ რაღაცნაირად კონტროლი დაწესდეს.
აქ ეხა მთავარი პრობლემა ის კი არ არის, რომ რაღაცა იყოს კონტროლირებადი, არამედ წითელი ხაზი სად არის, ანუ სად გადის, სად მთავრდება კონტროლი და საიწყება სიტყვის თავისუფლება და გამოხატვის თავისუფლება, ხო? მთავარია ის, რომ ისე რომ ვთქვათ, აზრის გამოხატვის თავისუფლების საზღვარი არ გადაკვეთოს კონტროლის სურვილმა. ჩნდება თუ არა იმის საფრთხე, რომ გადაკვეთს ეს? რატომ ხომერცა ახალისებს ეს კიდევ უფრო მეტად აგრესიულ ძალებს? ნუ რა თქმა უნდა, ამის რისკი ყოველთვის არსებობს. და ამიტომ არის სამოქალაქო საზოგადოება იმისთვის კი არა, რომ თავიდანვე არაიძახოს, არამედ იმისთვის, რომ თვითონ პროცესში, ხო, აი კანონ პროექტის შემუშავების და მიღების პროცესში იყოს აქტიური, არ დაუშვას აი ესეთი წითელი ხაზების გადაკვეთა. გაგონებთ თუ არა ეს იმ საბჭოთა მენტალიტეტს, თქვათ, რომელიც იყო მანამდე, სადაც ყველაფერი დიდი კრიტიკის ქვეშ იყო და სხვას უნდა შეეფასებინა, სხვას უნდა ეკარნახა, როგორ იფიქრო, რა არის სწორი, თქვათ, აზროვნებაში და რა არის სწორი. ნუ, ასოციაციები შეიძლება გამოიწვიოს, მით უმეტეს, რომ ეხა პარლამენტარ ახალგაზრდებს რო უყურებ, ესეთი ძალიან ესე რო თქვათ, ესეთი კონკავშირლები მახსენ, კონკავშირის დინამიკა მახსენდება, ხო, ძალიან გვანა შეფოთშოვის, ხო? და მათ რო ისინი რომ მიუშვოთ, რა თქმა უნდა, ამაზე უარესებსაც გააკეთებენ და არაერთი პრეცედენტი გვინახავს ამის. მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ დღევანდელი სამყარო ეს დაბრუნება იქით, ხო, შეუძლებელია. კი, რისკი ყოველთვის არსებობს, მაგრამ ჩაკეტვა საზოგადოების აკრძალვა საერთოდ არ არის მეთოდი არაფრის, ხო? შეიძლება ირიბი კონტროლის მექანიზმები ყოველთვის კონდეს და უნდა კონდეს კიდევაც, მაგრამ მაგალი ტერორისტული საფრთხეები ამას უყურებთ, ხო? ანუ დღეს ინფორმაციით ადამიანის მკვლელობა ბევრად უფრო ადვილი გახდა ვიდრე ტყვიით. აი მაგალითად, ხა აი ჩვენ საკუთარ მაგალითს მოგიყვანთ, კი არ მეყვარს, მაგრამ ბოლო ორი კვირის განმავლობაში ჩემი რამდენიმე ესე რომ ვთქვათ ყალბი სტატია, კომენტარი დატრიალდა სოციალურ ქსელებში, რომ თითქოს მე რაღაც პატრიარქს შეურაცხყოფა მივაყენე. მე მეორე იყო, რომ მე ნარკორეალიზაცია თითქოს რაღაც ეკონომიკის განვითარების საფუძვლად მიმაჩნია და ამას ატრიალებდნენ, ამის აქტიური დისტრიბუცია მიდიოდა სხვადასხვა ქსელებში, ერთ-ერთი ბიზნესით რომ მოხდარიყო ჩემი დისკრედიტაცია. ხა მე გეკითხებით, ა ეს უნდა შეიზღუდოს თუ არა, დასჭადი უნდა იყოს თუ არა ეს თქმედება, ხო? იმიტომ რომ აქ არ დგას მხოლოდ ესე რომ ვთქვათ ის რომ ვიღაცა მე მიტევს აი ესეთი ბინძური მეთოდით. აქ უსაფრთხოების თემები დგება, იმიტომ რომ შესაძლოა ჩვენ ადამიანს ცილს წამეთ, ეს არის ერთი პრობლემა, მაგრამ ვიღაც აგრესიული ადამიანი, რომელიც ჩემგან ნახავს და უშოთ პატრიარქის შეურაცხყოფას და დაიჯერებს, რომ მე ეს მართლა მე გავაკეთე, ხო, შეიძლება სადღაც დამხვდეს და რაღაცა მოხდეს, ხო? ასე რომ ეს არის ცილის წამება, რომელიც დასჯადია კანონით, რომელიც დარეგულირებულია კანონით, მაგრამ რაც შეეხება ხატრულ ლიტერატურას, რაც არ არის პერსონიფიცირება, რაც არ არის კონკრეტული დიდი ბოდიში, მაგრამ ეს არ არის დასჯადია ერთი სხვა, მაგრამ მეორე სხვა ეს ანონიმურად ხდება, ხო? არა, პირველ რიგში რაც უნდა იქნას უზრუნველყოფილი, რომ ანონიმურობა უნდა გამოირიცხოს. იმიტომ რომ ანონიმურობა დღეს არის ერთ-ერთი მთავარი საფრთხე ინფორმაციის, აი საინფორმაციო ნაკადების ბაში. რაც შეეხება მხატვრულ ლიტერატურას, ნუ ახლა მე არ ვიცი, იქაც უნდა იყოს ალბათ გარკვეული სტანდარტები, იმიტომ ახლა რაღაც გასაგებია, რომ ეს ძალიან მაქსიმალური თავისუფლება უნდა იყოს სამხრივ, მაგრამ გარკვეული შეზღუდვები ყველაფერს ჭირდება, იგივე ტელევიზიით, როდესაც ვიღაცა იგინება, იმას ედება რაღაცა, ხო, ზემო და ხმა. ნუ ლიტერატურაშიც რაღაც ანალოგიური უნდა არსებობდეს, ხო? აბა ამარანაირად. ეხა ტელევიზორში არ შეიძლება და მხატვრულ ლიტერატურაში გინება შეიძლება. რატო ორივე ინფორმაციის წყაროა. ეს ტელევიზიების მიმართ იქნება არასამართლიანი. იქ თუ შეიძლება, აქ რატო არ შეიძლება. ჩამოტვირთე აპლიკაცია Star Vision. უყურე, უსმინე, წაიკითხე.